Guri studentur ახალგაზრდული სათათბიროს ეგიდით ჩამოსული ევროპელი მოხალისეები ამჯერად არასამთავრობო ორგანიზაცია ქალები რეგიონის განვითარებისთვის ლანჩხუთის ტყის ცენტრ იავნანას საქველმოქმედო აქციით ეწვივნენ. აქციის თემა ჰიგიენა გახდა და როგორც მოხალისეებმა, ასევე NGO-მ ტყის ცენტრის პატარებისთვის ამ კუთხით იზრუნეს. ევროპელმა მოხალისეებმა პოლონელი ქველმოქმედისა და ბიზნესმენის დახმარებით ბავშვებისთვის პირადი ჰიგიენის ნივთები შეაგროვეს. მათ შეფუთვაზე კი დვაბზუს ქალთა ორგანიზაცია მიზრუნა. ამ დღეს იავნანას აღსაზრდელებს ჯანდაცვის ცენტრის მედიკოსების ეწვივნენ და სისუფთავისა და ჰიგიენის დაცვის აუცილებლობაზე ესაუბრეს. პატარებმა ზრუნავ უფროსებს მადლიერების ნიშნად ლექსები წაუკითხეს. ღონისძიების ბოლოს დღის ცენტრის ეზოში პოლონელი მოხალისეების ინიციატივითა და უშუალო მონაწილეობით პატარებმა კბილის ჯაგრისები მოიმარჯვეს და პირადი ჰიგიენის აუცილებლობა ამ გზით გააპიარეს. И здесь мы приехали до Ланчхути, чтобы сделать зубную акцию. Вместе с детьми мы чистили зубы, потому что с Польши один мужчина, Ярослав Гурчинский, подарил детям зубные щетки, пасты, стаканчики. И деньги тому мы могли это сделать. И еще вместе с организацией «Двабжу» для женщин тоже они нам помогли, пошили сумки. И мы все вместе могли приехать и помочь чуть-чуть детям. Эти акции в Пикропу, ძალიან დიდ შედეგს იღებს იმ თვალსაზრისით, რომ ის სოციალურად დაუცველი ფენების წარმომადგენლების არიან, ძირითადად მათი შვილები ხვდებიან აი ამ ასეთ დაწესებულებებში და ჩვენ ესეთი ქველმოქმედება, ანუ ფილანთროპია, რასაც პოლონელი მოხალისეები ეწევა, ხშირ შემთხვევაში ქართველებისთვის აი ძალიან უცხო ხილია ხოლმე და აი ჩვენი დიდი სურვილია და ჩვენი მიზანიცაა, რომ ეს კულტურა, რასაც ქვია ფილანთროპია, დავნერგო ჩვენი მოხალისეების და არასამთავრობო ორგანიზაციების დახმარებით, როგორც არის სტუდენტურ ახალგაზრდული სათათბირო ოზურგეთიდან, ქალები რეგიონის განვითარებისათვის სოფელი დვაბზუდან, ასევე ლანჩხუთის ჯანდაცვის ცენტრი, ჩვენი სოციალური სამსახური, ყველანი გვიდგან ანუ მხარში და ცდილობენ, რომ ამ ბავშვებს, რომელთაც მართლა ძალიან ბევრი რამ აკლია ცხოვრებაში, ვინაიდან სოციალურად ყველაზე დაუცველ ფენას წარმოადგენენ, აი ამ აქციებით გაულამაზონ ცხოვრება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამათთვის, თუნდაც ის, რომ ვასწავლოთ, რა ნიშნავს ჯანსაღი ცხოვრება, რა არის ჰიგიენა, სისუფთავე,